ყველას გვაქვს რაღაც სურვილი, ნატურა, მიზანი. ამ მიზნის მისაღწევად მთავარია ყოველ დღე თითო ნაბიჯი გადავდგათ, რომ სისრულეში მოვიყვანოთ. პროფესიული ზრდა მიზნების მისაღწევად ყველაზე სწორი გზაა. სხვანაირად ახალი გამარჯვებებისკენ სწრაფვა უბრალოდ შეუძლებელია. გაუს სასერტიფიკატო კურსები მათთვისაა, ვისაც პროფესიული ზრდა და ახალი მწვერვალების დაპყრობის სურვილი ამოძრავებს. ჩვენ გაძლევთ ინფორმაციას, გასწავლით ტექნიკებს, რომელსაც შენს მთავარ ძალად აქცევ. გაყიდვები ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი პროფესიაა. გაუს გაყიდვების მენეჯმენტის სასერტიფიკატო კურსზე შენ ისწავლი, რატომ არ უნდა იფიქრო გაყიდვების პროცესში გაყიდვაზე. როგორ ამოიცნო ყიდვის მზაობა სხეულის ენის მეშვეობით? რა მნიშვნელობა აქვს სატელეფონო საუბრის პირველ 20 წამს? რა არის უარის შიში, როგორ დავძლიოთ ის, როგორ გავუმკლავდეთ მას? ვინ არის ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანი, ვისაც უნდა მივიდო პირველ რიგში? რა კავშირშია ხახვის გამწვნის ტექნიკა გაყიდვებთან? კურსის მიზანია საერთაშორისო ექსპერტების მეთოდოლოგიების გაცნობის შემდეგ ჩამოაყალიბო საკუთარი ინდივიდუალური გაყიდვების ტექნიკა. გაყიდვების მენეჯმენტის კურსი დაგეხმარება იყო გამორჩეული, წარმატებული და განაგრძო პროფესიული ზრდა. გაყიდვების სამყაროში ცოდნა ძალაა და საუკეთესო მენეჯერები არასოდეს წყვეტენ სწავლას.